მოკლედ მეტი გვითხარით, ნიკამელიამ დატოვა მანდატი ნაციონალური მოძრაობა დანარჩენი წევრებით რჩებით პარლამენტში. რას ქვია ტექნიკური დარჩენა? მოსალოდნელია ვთქვათ იქ ამნისტირების შესახებ კანონზე მხარდაჭერა, ან იყო საუბარი ხომ არ მოაწერთ ხელს საერთოდ მიშელის დოკუმენტს? გვითხარით მეტი, რა გადაწყვიტეთ დღევანდელ თათბირზე? მოგესალმებით, საქო, დიდი მადლობა გადაცემაში ჩართვის შესაძლებლობისთვის. პრინციპში ნიკამ ჩემი აზრით ძალიან კაფიო დაახსნა ჩვენი პოზიცია. ტექნიკურ დარჩენასთან დაკავშირებით თუ არსებობს კიდევ კითხვის ნიშნები, შემიძლია დამატებით განმარტო იმ თვალსაზრისით, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა უკვე პოლიტიკური ბოიკოტის რეჟიმში იმყოფება, ამიტომ რუტინაში, საპარლამენტო მუშაობის რუტინაში არ ერთვება, მას შემდეგ რაც ქართულმა ოცნებამ სადამსჯელო ოპერაცია განახორციელა მედიაზე, რომლის შედეგადაც დაშავდა 52 ჟურნალისტი და ამ მოვლენებმა იმსხვერპლა სწორედ ლექსოლ აშქარავას სიცოცხლე. ამის შემდეგ ჩვენ განვაცხადეთ, რომ პარლამენტში რუტინულ მუშაობას არ ვაპირებდით, იქ შევიდოდით მხოლოდ საგანმონაკლისო შემთხვევებში. ასეთი იყო მაგალითად ბატონ გომელაურის მობრძანება პარლამენტში, არ ვიცი ახლა ამას მობრძანებას უფრო ვერ დავარქმევდი, იმიტომ რომ შემოიპარა ეს ადამიანი და შემდეგ ასევე გაიპარა, იმიტომ რომ არ ჰქონდა პასუხები კითხვებზე. კიდევ ერთი შემთხვევა, რომლის რის გამოც შევიდოდით პარლამენტში, ასე ვთქვათ, ეს იქნებოდა უნდობლობის პროცედურის დაწყება, ანუ მთავრობის გადაყენება და ალტერნატიული მთავრობის ნომინირება. და მესამე ეს იყო საკონსტიტუციო ცვლილებები და ხა ხვალ სიტყვაზე, რომ საერთაშორისო წნეხის ფონზე ქართულ ოცნებას მოუწიოს იმ საკანონმდებლო ცვლილებების ინიცირება, რომლითაც ქვეყანა გადავა სრულად პროპორციულ სისტემაზე, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი მონაპოვარი იყო პრინციპში 53%-თან ერთად იმ ხანგრძლივი მოლაპარაკებების ჩვენი საერთაშორისო მედიატორების ჩართულობით. ამაზე ბუნებრივია მონაწილეობის უარის თქმა არაგონიური იქნებოდა. აუცილებლად უნდა მივიღოთ ეს საკონსტიტუციო ცვლილებები და ამიტომ ეს იგულისხმებოდა, ანუ რომ მარტო ასე ვთქვათ დამატებით ის, რაც ნიკამ დღეს განაცხადა ბრიფინგზე. კი ბატონო. თინა, უნდა კითხოთ აქ ქართული ოცნების დემარში და თქმა იმისა, რომ ჩვენ გავდივართ ამ შეთანხმებიდან, მოხსნა 53%-იანი ზღვარის. რას ამბობს თქვენთვის და რატომ იყო ასე მკაფიო განცხადება არა ბოიკოტი თვითმმართველობის არჩევნებს? ანუ პარტია ამ არჩევნებისთვის ემზადება მთელი დატვირთვით კოალიციასთან ერთად პრინციპში, რაც თქვენ დაანონსეთ. მითხარით, იყო თუ არა საწინააღმდეგო არგუმენტები პარტიაში? უპირველეს ყოვლისა, მინდა ძალიან ცხადად განმარტო მაყურებლისთვის ეს ქართული ოცნების განცხადება რას ნიშნავს, იმიტომ რომ ესეთი რამ, რომ ცალმხრივად მოახდინო დეზავუირება, ანუ მოიხსნა პასუხისმგებლობა ამა თუ იმ შეთანხმებაზე, რომელიც თავისი ნატურით, თავისი ხასიათით არის პოლიტიკური შეთანხმება და შესაბამისად ის ვალდებულებები, რომელიც შენ გაკისრი, არის პოლიტიკური ვალდებულებები, მათ შორის შენი საზოგადოების წინაშე აღებული, მაგრამ ასევე მათ შორის შენ საერთაშორისო პარტნიორებთან აღებული, ასეთი რამ არ არსებობს. ამ პოლიტიკურ ვალდებულებას ქართული ოცნება ანულირებას ვერ მოახდენს, მას ვერ მოიხსნის მხრებიდან იმ ტვირთს, რომელიც მას დააკისრეს მათ შორის ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა. რა უთხრეს ხო სინამდვილეში ამ შეთანხმებით, რომ დიახ, თქვენ გაქვთ ლეგიტიმაციის პრობლემა, დიახ, წინა საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა ლეგიტიმაციის ზღურბლზე და ეს ჩემი სიტყვები არ არის, ზღურბლზე, კი ბატონო, ჩემი სიტყვები, რომელმაც დღესაც ხო და შესაბამისად თქვენ როგორც მინიმუმ უნდა აიღოთ 53% იმისთვის, რომ დაიბრუნოთ ლეგიტიმაციის ის ხარისხი, რომელიც საჭიროა, რომ ქონდეს ამა თუ იმ პოლიტიკურ ძალას, რომ მართოს ეს ქვეყანა. განსაკუთრებით როდესაც ეს პოლიტიკური პარტია მართავს ამ ქვეყანას ერთპარტიულად. და ეხლა რაც არ უნდა ამათმა მოაწერონ თუ არ მოაწერონ, თუ თავიდან მოაწერონ, თუ ანულირებულად გამოაცხადონ, თუ დეზავუირება მოახდინონ, თუ რა რაღაცა ბიძინა ივანიშვილის ტერმინოლოგიით რომ ვისაუბროთ, რა ტრივკებსაც არ უნდა მიმართონ, ამ ვალდებულებას ისინი ვერ მოიხსნიან. ეს ვალდებულება მათ ექნებათ და შესაბამისი იქნება მოლოდინი საქართველოს მოქალაქის, ისევე როგორც ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის, რომ 53%-ზე ნაკლების აღების შემთხვევაში ისინი ჩატარებენ ვადამდელ არჩევნებს. ამის გარანტიას ერთმნიშვნელოვნად გაძლევთ. ამიტომ ჩემი აზრით ეხლა ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ოპოზიცია კონცენტრირდეს კვლავ და კვლავ ამ უმთავრეს მიზანზე,
კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, ერთმანეთ შევახსენოთ და ამ მოქალაქეებს შევახსენოთ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ ეხლა წდება ამ ქვეყნის ბედი. ეს არის რეფერენდუმი, სადაც უნდა გადავწყვიტოთ, რომ დავრჩებით რაღაც პოსტსაბჭოურ ჭაობში, დაპირისპირების რეჟიმში, სამოქალაქო არასტაბილურობის რეჟიმში, სამოქალაქო დაპირისპირების რეჟიმში, რეჟიმში, სადაც ებრძვიან განსხვავებულ აზრს, თავისუფალ მედიას, უვარდებიან მედიებს სხვადასხვა სახელმწიფო ინსტრუმენტების გამოყენებით, როგორც არის მაგალითად საგადასახადო პოლიციის შესვლა მთავარ არხში, ხო? ფიზიკურად უპირისპირდებიან თავისუფალ მედიას, თავისუფალ სიტყვას, თავისუფალ აზროვნების შესაძლებლობასაც გვართმევენ. ყველაფერს გვართმევენ, რაც კი დაკავშირებულია ევროპულ ღირებულებებთან და შესაბამისად ევროპულ მომავალთან, იმიტომ რომ ევროპული მომავალი და კეთილდღეობა, რომელიც ასოცირებულია ამ ევროპულ მომავალთან, არ არსებობს ამ ღირებულებების გარეშე. კი ბატონო. ამ ღირებულებებზე რომ უარს აცხობს ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი, ამას ისინი ამტკიცებენ ყოველდღიურ რეჟიმში. თინა, უნდა კითხოთ აქ. მაგრამ იმით, როდესაც ისინი ზურგს აქცევენ 19 აპრილის შეთანხმებას. კი ბატონო, ზურგშექცეული შეთანხმება. ამიტომ ზურგი აქციოს მათ ხალხმა არჩევენ. ზურგშექცეული შეთანხმება, რომლის ავტორმაც ერთდღიანი პაუზის შემდგომ დღეს გააკეთა მოკლე განცხადება, მიშელზეა საუბარი. თქვენ როგორ წაიკითხეთ ეს განცხადება? იქ თავშივე ნახსენებია როგორც ქართული ოცნება, ასევე ნაციონალური მოძრაობა და წერს რომ ცნობად მიიღო ისიც რომ თქვენ არაწერთ ხელს ამ დრომდე ამ შეთანხმებას. ანუ ეს მოთხოვნა მან ზალაში დატოვა ამ განცხადებ ქართული ოცნების ამ გადაწყვეტილების შემდგომაც. რა პასუხი გაქვთ თქვენ? კი, მაგრამ რა თქმა უნდა, ხო, უმთავრესი პასუხისმგებლობა ეკისრება სწორედ ქართულ ოცნებას, რომელსაც ხელი მოწერილი ჰქონდა ამ დოკუმენტზე. და შემდეგ უარი განაცხადა მის შესრულებაზე. ეს საბოლოო განცხადება ანულირებაზე, პრინციპში, ანუ მას ხო წინ უძღოდა ქართული ოცნების არაერთი ნაბიჯი, რომელიც მეტყველებდა იმაზე, რომ ისინი არ იზიარებდნენ ამ დოკუმენტის სულისკვეთებას, როდესაც მათ მაგალითად გააჩერეს ამნისტიის კანონის მიღება, რომელიც რა თქმა უნდა მავნებლური იყო საკუთარი არსით და ფორმულირებით, მაგრამ მათ ეს ვალდებულება აღებული ხო ჰქონდათ? რატომ გააჩერეს მეორე მოსმენაზე? იმიტომ რომ შეეშინდათ, რომ შემდეგ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა აფიქსირებდა მზადყოფნას, რომ მოეწერა ხელი ამ დოკუმენტისთვის, რაც ძალიან კაფიო, ძალიან ცხადი და მარტივად გასაგები პოზიცია იყო ჩვენი საერთაშორისო პარტნიორებისთვის. მათ არ შეასრულეს საარჩევნო კანონში ნაკისრი ვალდებულებები სრულად და პრინციპში ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებში არ შეასრულეს, მაშინ მათ შორის, როდესაც ცესკოს თავმჯდომარეს და მის ეგრეთ წოდებულ პროფესიონალ წევრებს ირჩევენ არსებული ცესკოს კადრებიდან, ინარჩუნებენ სტატუსკოს და იმ ამბობენ, რომ არ გსურს პოლიტიკურად კონსენსუსზე დაფუძნებული კანდიდატები შერჩევა. მათ არ შეასრულეს შეთანხმება მოსამართლეების ნაწილში. ამიტომ პრინციპში ეს მოსალოდნელი იყო, რაც მათ გუში გააკეთეს, მაგრამ სიმბოლურად, რა თქმა უნდა, ეს იყო ძალიან მძიმე რამ ქვეყნისთვის, მათი ხელისუფლებისთვისაც, მაგრამ ქვეყნისთვის, ხო? ახლა ბევრმა ადამიანმა პარალელი გაავლო მაგალითად იმასთან, როდესაც იანუკოვიჩმა უარი განაცხადა ასოცირების ხელმოწერაზე უკრაინაში, ხო? იმიტომ რომ სიმბოლიზმი მნიშვნელოვანია, როდესაც ევროპელი და ამერიკელი მედიატორების მიღებულ დოკუმენტ შენ ამბობ, რომ ფარატინა ქაღალდად აქცევ კუჭავ და ან აგდებ სანაგვე ყუთში, ამით სანაგვე ყუთში აგდებ შენი ქვეყნის ევროპულ მომავალს. აი ეს გააკეთა გუშინ უგუნურმა კობახიძემ და ამიტომ შეაქცია ზურგი სწორედ საქართველოს ისტორიულ არჩევანს ევროკავშირში გაწევრიანებას. ხო, ხომ არ გაქვთ ახლა მოლაპარაკებები შარლ მიშელთან პერსონალურად? ხომ არ გაქვთ ეს მოლაპარაკებები დისტანციურად? არ ვიცი, ან რაიმე ფორმით ხომ არ მონაწილეობ? კი, რა თქმა უნდა, ჩვენ კი, რა თქმა უნდა, ჩვენ მუდმივად ვართ კავშირზე ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან, არა მარტო პრეზიდენტ მიშელთან, მის კაბინეტთან და ევროკავშირის წარმომადგენლობასთან საქართველოში, არამედ ასევე ამერიკელ პარტნიორებთან, იმიტომ რომ მიხედვით იმისა, რომ ხშირად პრეზიდენტ მიშელის დოკუმენტს ეძახდით ამ დოკუმენტს, მასში და მის მიღებაში ასევე ჩართულიყო ამერიკის შეერთებული შტატები და მათი წვლილიც განუზომლად დიდია, ხო? ამ პროცესში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ კონტაქტზე ორივე მხარესთან, ასე ვთქვათ, და მიზანი არის ქართულმა ოცნებამ შეასრულოს ეს შეთანხმება. ანუ მიზანი არის თქვენი ახლა ამ ეტაპზე, რომ ქართულმა ოცნებამ აღებული ვალდებულებები შეასრულოს? მიზანი უპირველეს ყოვლისა მათ შორის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორების და მოლოდინი და მოთხოვნა, და ეს ასეც ჩანს იმ განცხადებებში, რომლებიც მოვისმინეთ, იქნებოდა ეს სენატორი რიშისგან, სენატორი ჯონსონისგან, სენატორი შახინისგან, ნეტ პრაისისგან,
თავად პრეზიდენტი მიშელისგან მოლოდინი არა მხოლოდ ჩვენი მხრიდან და საქართველოს მოქალაქეების მხრიდან, არა მათი მხრიდანაც ეს არის. და ხა მუდმივად გვეკითხებიან იმას, თუ რა შეიძლება იყოს შემდეგი ნაბიჯები, ხო? აი გარწმუნებთ, რომ ყველაფერს განიხილავენ, რაც კი არსებობს პარტნიორების არსენალში, მათ შორის თავად ადასტურებენ, მათ შორის ამერიკის შეერთებული ელჩი პირადად, რომლის პოზიცია არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ როგორც წესი საელჩოსგან ხდება ამ პროცესის ინიცირება და მიდის სახელმწიფო დეპარტამენტში, არა მხოლოდ, მაგრამ ნუ ასეთი გზა იქნება გამოყენებული მაგალითად ბულგარეთის შემთხვევაში, როდესაც მოხდა კონკრეტული მოსამართლის სანქცირება, რომელმაც და ქალბატონმა ელჩმა პირდაპირ თქვა, რომ დიახ, სანქციები არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი, რომელზეც მიდის მსჯელობა და ეხა დიდი მადლობა თინა. ის ექნება ძალიან კონკრეტული არჩევანი, ამ არჩევანს მას დაუყენებენ ძალიან კაფიოთ. მადლობა. და ასე იქნება თუ ისე დაბრუნდება თუ არა ის ფორმალურად, ასე ვთქვათ, ამ შეთანხმებაში, მას მაინც მოუწევს ადამიანის არჩევნების შეტანა. დიდი მადლობა. აი ამაში ერთმნიშვნელოვნად დარწმუნებული ვარ.